Sabuti. Sabuti arsebobs Brüsselze, Keçede Dartmada, Helmutze. Mai sabuti ar aris. Nu shemoushvebs gaukvelan Maigani ko jibeshedo sabuti. Da ras miketebt opozitsia akro dgakhat. Evora rasamtavrobodan tsara. Ara samtavrobo, itsit ramdeni arsebobs. Pages damzadeba. Ver maestro. Ay garis ekha rogori absurdi, itsit. Რომელი ბეიჯის დამზადება ვერ მოესწრო? აი ეს, აი ეს. რომელი პარტიიდან ხართ? ბეიჯის დამზადება მოესწრო, თქვენი ბეიჯი როგორია? რომელი არასამთავრობო? რა ქვია თქვენ? არც ერთი პარტიიდან არ არის. რა ქვია თქვენ არასამთავრობოს? რა ქვია? სახელი არა? არასამთავრობო არ ბრძანდებით თქვენ და ძალიან გთხოვთ. მე შემო რა ვარ, აბასაიდან მაქვს მაიკა. ვაი მე მაიკას იცით რამდენს ვიყიდი ბაზრობაზე და რასაც მინდა იმას დავაწერე და დავაბეჭდავ. აი აი მაიკას ვიყიდი ბაზრობაზე. კი, ვიყიდი. ცარიელს ვიყიდი და დავაბეჭდავ რასაც მინდა. უბრალოდ ნუ შეგბრძანდებით ძალიან გთხოვთ. რაი ყვესო? აა არ ხართ არასამთავრობოდან? არ ხართ არასამთავრობოდან? არასამთავრობოდან. ხო და მითხარით სახელი რომელი არასამთავრობოა? აქვს მნიშვნელობა, ყველა ფერს აქვს მნიშვნელობა. ძალიან ბევრი არასამთავრობოა, თქვენც ხო იცით?